ეი, იქნებ მარტო არ ვარ, იქნებ არის ვინმე, ვისთვისაც წარსულიდან მომავალში გავიღიმე. იქნებ არ ვარ სანთელი, რომელიც არც ჩაიწვა ისე ჩაქრა, იქნებ მეც ვისწავლო როიალზე დაკვრა. ნუ თუ შევძლებ მივანიჭო სიხარული, ვინმეს თასმები რომ შევიკრა, ნუ თუ ვინმე დამიცდის, იქნებ ახლა ვიღაც მისმენს და ამ ყველაფერს ჩემსავით განიცდის. ჩემი პოეზია, მუსიკა და ყოველი სიტყვა გულიდან მოდის და გულამდე უნდა მოვიდეს. მინდა ზღვის ნაპირზე ჩამოვჯდე, მოვუსმინო ოფენბახს და წვიმა წამოვიდეს. მე რომ შემეძლოს ხატვა როგორც რენუარს და დალის, ავსახავდი სილამაზეს ჩემი ქალის. ესაა ოცნებათა ნანგრევებში ჩამარხული პოეტის თვალით დანახული გაზაფხული. როცა ერთი და იგივე ღლის, როცა უიმედობა ცვლის პოზიტივს, რაც არ უნდა მოხდეს ღირს, გაგრძელებას სulis, შენც გაგივლის, შენც გაგივლის. როცა ერთი და იგივე ღლის, როცა უიმედობა ცვლის პოზიტივს, რაც არ უნდა მოხდეს ღირს, გაგრძელებას სulis, შენც გაგივლის, შენც გაგივლის. მე მიყვარს სურნელი სცენის და გულის დამალებით ფეთქვა. მე მიყვარს სიტყვებით ხატვა ფოთოლმცვენის. სკოლაში უცნაური მერქვა. მე შემიძლია სიყვარულის გამოხატვა სრულად, არ გამიკვირდება თუ ეს არავის სჭირდება. მთელი ერი თამაშობს ჩაძირობანას, უბრალოდ ამ ყველაფრის მიტოვება მინდება. და მინდა შორს, მინდა იქ, სადაც რეალობით სუნთქავენ, იქ სადაც ქუჩაში ნამდვილ ჯაზს უკრავენ, სადაც რითმის ოსტატები საიფერში დგანან, ერთი სიტყვით მე ახლა ვარ სხვაგან. ცოტა უიმედობამ შემახსენა თავი, ცოტა წარსულზე ფიქრმა, მაგრამ ხვალ წავალ და ყველაფერს დავტოვებ სტუდიის კარს მიღმა. როცა ერთი და იგივე ღლის, როცა უიმედობა ცვლის პოზიტივს, რაც არ უნდა მოხდეს ღირს, გაგრძელებას სulis, შენც გაგივლის, შენც გაგივლის. როცა ერთი და იგივე ღლის, როცა უიმედობა ცვლის პოზიტივს, რაც არ უნდა მოხდეს ღირს, გაგრძელებას სulis, შენც გაგივლის, შენც გაგივლის.